Georgi Parishishvilis მხარდა საჭერად ფონდი ქველმოქმედი 2015-მა არტ გალერია 34-ში 20-მდე ტილოგრაფიკული და ფერწერული რეპროდუქციები გამოფინა, რომელიც ბოლო 5 წლის განმავლობაში ფონდს პროფესიონალი და თვითნასწავლი მხატვრობისგან საჩუქრად გადმოეცა. ფონდი ქველმოქმედი 2015-ისა და არტ გალერია 34-ის მიერ გრძელდება რიგით მეორე საქველმოქმედო აქტივობა გიორგი ფარეშიშვილის მხარდა საჭერად და ამ ეტაპზე გამოფენილი არის არტ გალერიაში თვითნასწავლი და პროფესიონალი მხატვრების მიერ მოწოდებული სხვადასხვა რეპროდუქციები, როგორც ფერწერული, ასევე გრაფიკული ნამუშევრები, ტილოები და ჩვენ ერთობლივად ვცდილობთ, რომ აი ეს მხატვრები, რომლებმაც ეს ნამუშევრები გადმოგვცეს სრულიად უსასყიდლოდ, ფაქტიურად საჩუქრად, გამოფინეთ გიორგის მხარდასაჭერად. ვინაიდან ვიცით, რომ მას აქვს ლეიკემია და მთავარია გვახსოვდეს, რომ ლეიკემია დამარცხებადია და ჩვენ ერთად გომით აუცილებლად გავიმარჯვებთ. Art Galeria 34-ის სივრცე ღია იქნება ყველა იმ ადამიანისთვის ორი კვირის განმავლობაში, ვისაც სურს ნამუშევრების შეძენა და ამით სურვილი აქვს თავისი წვლილი შეიტანოს ლეიკემიის დამარცხებაში. რიგით მეორე საქველმოქმედო გამოფენა გაყიდვა არტ გალერიაში ორი კვირის მანძილზე 13 საათიდან 17 საათამდე გაგრძელდება. შეგეხსენებთ, რომ გიორგი ფარეშიშვილს 6 მაისს მწვავე ლეიკემია დაუდგინდა. გიორგის მეგობრებმა მის დასახმარებლად თანადგომის კამპანია „ერთად დავამარცხოთ ლეიკემია ფარეშასთვის“ დაიწყეს.